გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ინგა ბლესი, მე ვე ინგურუ, IVE აკადემიის დამფუძნებელი და სტრატეგიული დირექტორი, წამყვანი სპეციალისტი ასევე, კოუჩი, ფსიქოლოგი, RPT თერაპევტი, ქალთა ენერგეტიკული პრაქტიკების ტრენერი, ენერგოტრენერი, MAC კონსულტანტი, ოსტატი და ტრენერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველაფრის ჩამოთვლას აქ არ დავიწყებ და დღეს მინდა ვისაუბროთ ფინანსურ კეთილდღეობაზე, კერძოდ კი შემოსავლების ზრდაზე. Ალბათ არ მოიპოვება ადამიანი, ნუ ყოველ შემთხვევაში ძნელად იქნება მოსაძებნი, რომელსაც არ ქონდეს სურვილი შემოსავლის ზრდისა. Რომ მისი ხელფასი იქნება თუ დივიდენდი იქნება თუ მოგება ბიზნესიდან უფრო მეტი არ იყოს, ვიდრე დღესდღეობით არის. Ერთის მხრივ ეს სრულიად ბუნებრივი მოთხოვნილებაა, იმიტომ რომ ადამიანი, როდესაც რაღაც პირველი ხელფასიდან დაწყებული, გარკვეული შემოსავლიდან დაწყებული, ყოველთვის მიიწევს წინ, ეს მისი მოთხოვნილებაა, იმიტომ რომ შემოსავლის ზრდასთან ერთად იზრდება, რა თქმა უნდა, ხარჯიც, იზრდება ჩვენი მოთხოვნილებები, პასუხისმგებლობები, რაც უფრო ასაკი გვემატება, მით უფრო მეტი პასუხისმგებლობა, მათ შორის ფინანსური გვეკისრება და რა თქმა უნდა, ეს ჩვენი სურვილი ბუნებრივია. Მაგრამ ასევე დგება მომენტი, როდესაც ადამიანი რაღაც გარკვეულ ფინანსურ შემოსავალზე თითქოს იყინება, თითქოს რაღაცა უხილავ ჭერს მიაბჯინა თავი და ვეღარ იზრდება. Უხილავი და ასეთი გამჭვირვალე მინიშჭერი, იმიტომ ვახსენე რომ თითქოს არაფერი არ გიშლის ხელს ზრდაში, როგორც იზრდებოდი ისე ვისე გინდა რომ გაიზარდო ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ არ ხდება ეს ზრდა. Სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთმა კოლეგამ ასეთი რაღაც შემომჩივლა, რომ ჩემი ხელფასის ზრდაზე, ჩემი შემოსავლის ზრდაზე სულ ვოცნებობდი, მიზნად ვისახავდი, ტექნიკებს ვაკეთებდი, ვმუშაობდი და დიახ, ჩემი გაიზარდა, მაგრამ ამ დროს მეუღლის შემცირდა და გამოდის რომ ოჯახი მთლიანობა შეხო მეუღლეები მთლიანი ბიუჯეტი აქვთ და უძღვებიან ოჯახს მოგეხსენებათ და მთლიანობაში მაინც იგივე დონეზე დავრჩითო. Ну, ეს ნათელი მაგალითი არის სწორედ აი ამ უხილავი ფინანსური ჭერისა, ანუ შეზღუდვისა. Და ისედაც ბევრი ადამიანი ხშირად რჩება იმ სოციალურ თუ ფინანსურ დონეზე, რაც მას ებოძა თავისი საგვარეულო სისტემიდან, ანუ რა ოჯახშიც დაიბადე, რომელ სოციალურ ფენაში იქ რჩები. Და მხოლოდ ერთეულები არის, რომელიც მაღლა-მაღლა მიდიან და ასევე სამწუხაროდ არის ის მაგალითებით, როდესაც ადამიანი კარგ ფინანსურ უზრუნველყოფილ ოჯახში დაიბადა, მაგრამ თვითონ ვერ შეძლოდა უფრო დაბალ დონეზე გადავიდა. Ну, ასეც ხდება ხოლმე. Და უყურეთ, რატომ გვემართება ეს, რაშია საქმე, რატომ ვერ ვიზრდებით, ან თუ ვიზრდებით, ისე სწრაფად არ ვიზრდებით ფინანსურად, როგორც გვინდა, რატომ ვერ გადავდივართ იმ ახალ საოცნებო სასურველ ფინანსურ მდგომარეობებში. Საქმე იმაშია, რომ ადამიანების უმრავლესობა ამას აბრალებს გარემოს, ხო? Რომ, ну, მაგალითად ის, რომ საქართველოში პატიოსანი შრომით ბევრ ფულს ვერ იშოვი, ამ ღარიბ ქვეყანაში რა გინდა რომ გააკეთო, ამდენი რომ მეშრომა სხვა ქვეყანაში სულ სხვანაირად ვიქნებოდი. Ამაში ერთის მხრივ კი არის გარკვეული ლოგიკა და სიმართლე, მაგრამ მეორეს მხრივ არის უამრავი ადამიანი, რომელიც იგივე ადგილას, იგივე მოცემულობაში რაღაცნაირად ახერხებს უფრო მეტი ფულის შოვნას, ხომ? Ასევე არიან ადამიანები, რომლებიც ახერხებენ, თუ კითხულიან რომ აი ამ ადგილას, ამ არეალზე, ამ კონკრეტულ გეოგრაფიულ მოცემულობაში ვერ იშოვი ბევრ ფულს, ისინი ახერხებენ და მიდიან სხვა ადგილას, არ ვიცი, ვთქვათ, რაიონიდან დედაქალაქში, ან ერთი ქალაქიდან მეორეში, ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, ერთი კონტინენტიდან სხვა კონტინენტზე, ხომ? Და ერთ სიტყვით ადამიანები ახერხებენ ზრდას. ერთეულები. ერთეულები კი გაყინულები არიან. რატომ? Საქმე იმაში არის, რომ არა მხოლოდ გარემო და არა იმდენად გარემო, რამდენადაც ჩვენი საკუთარი რწმუნებულებები, ჩვენი საკუთარი პროგრამები, ჩვენი საკუთარი გაუცნობიერებელი რწმუნებულებები ვზღუდავს და ვერ ვიზრდებით.
Mă rad cum am dat visa ubrep, ce mi competenții sunt parglepși, regurt ghit hart, mă var coachi, mă var psihologi, mă var energotreneri, RPT terapia, pina se vzi zalian cargat mușaops, mă armă cu straga ca este economic origanat leban, pina se origanat leban, rasat cu ea, ara, magram mezust advici, rom. Nebismieri, tundat Harvardi conde sa damias, dam taurebuli, finansebis, economicis, kutrit, sauk eteso mastaulebi, sauk eteso șesaz leblobebi, tuk imași aris, șemzhudavi, șemzhudavi, unebulebi de programebi, mishoreba și ikneba problemebi, da. Is vermua herheps, tinsuas zrdas, da im saucnebo finansorim dgomareobis damkvidrebas, rats mas gacnobierebulat stadia. Khas gasmet vitqvi, rom es qvelaperi khshir shemtkhovashi aris gaucnobierebeli. Amitom ktavazobt programas. Ეს არის 10 დღიანი მარათონი, 10 ვიდეო, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, აი ეს შეზღუდვები ნაბიჯ-ნაბიჯ გაიაზროთ. Რა შეიძლება იყოს ის გაუცნობიერებელი დაბრკოლება, რაც თქვენ წინ არ გიშვებთ ფინანსური კუთხით და შესაბამისად ის რაც გაცნობიერებულია, უკვე შესაძლებელია მასზე მუშაობა, მისი მოშორება. Თუ კი ვერაცნობიერებ დაბრკოლებას, თუ კი არ იცი ხელს რა გიშლის, ვერ გათავისუფლდება იმისგან. Თუ კი იცი, უკვე გათავისუფლება ხდება შესაძლებელი. Ასე რომ, თუ კი ჩემი საუბარი თქვენ გულში მოხვდათ და ჭკუაში დაგიჯდათ, თუ კი თქვენში ჰპოვა გამოძახილი აი იმ საკითხებმა, რაც მე გავაჟღერე, მოგწერეთ აუცილებლად და ჩაერთეთ ჩვენს მარათონში, ბოდიში სიმდიდრე, სიმდიდრის საიდუმლო, ასე ვუწოდეთ მარათონს და შემოგვიერთდით. Გაიგეთ რა არის ის 10 აუცილებელი ნაბიჯი, ის 10 რამ, რაც შესაძლებელია თქვენ ხელს გიშლიდეთ და რისი დამუშავების შემდეგაც თქვენ შეძლებთ რომ ფინანსურად წელში გაიმართოთ, წინ წახვიდეთ და დაიმკვიდროთ სასურველი ფინანსური კეთილდღეობა. Მოგწერეთ, დააკომენტარეთ და შემოგვიერთდით მარათონზე, მით უმეტეს რომ ახლა დიდი ფასდაკლება მოქმედებს.